მოგესალმებით. ეს არის ახალი გადაცემა ჭადრაკი TV-ს ეთერში სახელწოდებით კინო და ჭადრაკი. მე ამ გადაცემის წამყვანი ია გავაშელი ვარ. უჩამოდაც კარგად იცით, რომ ჭადრაკი არათუ ახლოს დგას ხელოვნებასთან, არამედ ხშირად ხელოვნების დარგადაც კი მოიაზრება. პირადად მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელია ამ მოსაზრებაში ჭეშმარიტების მარცვლები არ ერიოს, თუმცა ეს მაინც საკამათო თემაა. ჩვენ შევეცდებით, რომ ამ საკითხზე ვისაუბროთ ხოლმე და ეს ჰიპოთეზა დავამტკიცოთ თუ არა გამამყაროთ მაინც. მაგრამ ეს არ იქნება ჩვენი გადაცემის მთავარი მიმართულება. ჩვენ გვაინტერესებს არამდენად ჭადრაკის წრაფვა ხელოვნებისადმი, რამდენადაც პირიქით ხელოვნების დამოკიდებულება ჩვენი სპორტისადმი. მინდა გითხრათ, რომ სიყვარული ნამდვილად ორმხრივია და ამას ადასტურებს საჭადრაკო თემატიკაზე შექმნილი ხელოვნების უამრავი ნაწარმოები, რომელთა დათვლა სხვათა შორის ისეთივე რთულია, როგორც ჭადრაკის გამომგონებლის მიერ მოთხოვნილი ხორბლის მარცვლების. მწერლები, მუსიკოსები, რეჟისორები თუ მხატვრები თანაბარი ინტერესით ირჩევენ ჭადრაკს შემოქმედების თემად. თუმცა ჩვენი გადაცემა ფოკუს მათგან ერთ-ერთზე გააკეთებს. ჩვენი მთავარი მიმართულება იქნება კინო. არჩევანი ვფიქრობ ობიექტურია, რადგან კინო არის ის უნივერსალური გამოგონება, რომელიც თავის თავში აერთიანებს ხელოვნების ძალიან ბევრ სხვა დარგსაც: ლიტერატურას, მუსიკას, მხატვრობას, ფოტოგრაფიას და ასე შემდეგ. გარდა ამისა, სატელევიზიო ეთერისთვის ყველაზე ხელსაყრელი სწორედ აუდიოვიზუალური ფორმატია და კინო ამ კრიტერიუმსაც აკმაყოფილებს. ერთი სიტყვით, ჩვენი გადაცემის თემაა ჭადრაკი კინოში. გადაცემის ფორმატი კი გულისხმობს საჭადრაკო თემატიკაზე გადაღებული ფილმების წარდგენას, ჩვენებას და განხილვას. საჭადრაკო თემატიკაზე გადაღებული ფილმების მრავალფეროვნება სადავო საკითხი არ არის. არსებობს სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ჟანრში, სხვადასხვა სტილით და სხვადასხვა მიზნით შესრულებული ნამუშევრები. გადაღებულია ფილმები მოჭადრაკეების ცხოვრებაზე, გადაღებულია ფილმები, რომლებიც პროფესიულ ჭადრაკზე გვეყვება და გადაღებულია ფილმები, რომლებშიც ჭადრაკს სიმბოლური, თუმცა ძალიან არსებითი დატვირთვა აქვს. ამ ყველაფერს, ანუ ფილმებს ჭადრაკის შესახებ, თითქმის საუკუნოვანი ისტორია აქვს. პირველი ნამუშევარი ამ თემაზე არის 1925 წლის საჭადრაკო ციებსხელება. მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმი ჭადრაკი ჩეპრობილ ახალგაზრდა კაცსა და მის საცოლეზე. ფილმში ერთ-ერთი ძალიან ცნობილი მოჭადრაკე თავის თავს თამაშობს და თუნდაც მხოლოდ ამხრივაა ეს ფილმი უნიკალური ნამუშევარი. ბოლო ფილმი ჭადრაკზე სახელწოდებით ფაჰიმი ზუსტად ორი თვის წინ გამოვიდა საფრანგეთში და საფრანგეთის ბანგლადეშელ ემიგრანტზე, მოჭადრაკე ფაჰიმ მუჰამედზე მოგვითხრობს. ამ ფილმში ერთ-ერთ მთავარ როლს ჟერარ დეპარდიე ასრულებს და ესეც ალბათ მნიშვნელოვანი მომენტია, რადგან ჭადრაკის პოპულარიზაციისთვის ასეთ ფაქტებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ბევრი შეიძლება არ დამეთანხმოს, რადგან ჟერარ დეპარდიეს პოლიტიკური შეხედულებები ნამდვილად საეჭვოა, თუმცა მის სამსახიობო სტატუსთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები ვფიქრობ არ არსებობს. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ამ გადაცემისთვის მასალა ალბათ არასდროს ამოიწურება, რადგან აი ამ შუალედში 1925 წლიდან დღემდე ძალიან ბევრი ფილმი მიეძღვნა ჭადრაკს და დარწმუნებული ვარ, მომავალშიც ასე გაგრძელდება. ჩვენ არ დავიწყებთ გადაცემას პირველი საჭადრაკო ფილმით, რადგან გამომშვების თარიღების მიხედვით ქრონოლოგიას არ დავიცავთ. ეს რა თქმა უნდა არ იქნება საინტერესო. თუმცა დავიწყებთ 80-იანი წლების ნამუშევრით, რომელსაც ნამდვილად აქვს რაღაც საერთო პირველ ფილმთან, ზემოხსენებულ საჭადრაკო ციებცხელებასთან. თუ რა საერთო აქვს, ამას დაკურებული მაყურებელი აუცილებლად თავად შეამჩნევს. დღეს ჩვენ ნახავთ და განვიხილავთ 1987 წლის ბიოგრაფიულ ფილმს სახელწოდებით კაპაბლანკა. მსოფლიოს მესამე ჩემპიონის შესახებ გადაღებული კინოსურათი კუბისა და საბჭოთა კავშირის ერთობლივი პროდუქციაა. რეჟისორი და სცენარის ავტორი გახლავთ კუბელი მანუელ ჰერერა. მასთან ერთად სცენარზე ასევე მუშაობდნენ ელისეო ალბერტო და დარლ ორლოვი. სამსახიობო ჯგუფი დაკომპლექტებულია ორივე ქვეყნის წარმომადგენლებით. ხოსე რაულ კაპაბლანკას როლს კუბელი სეზარ ევორა ასრულებს. ეს მისთვის ერთ-ერთი პირველი როლი იყო, თუმცა შემდგომში მან ძალიან გაითქვა სახელი, ძირითადად ტელესერიალებით. ფილმი გადაღებულია სამ ლოკაციაზე: ავანაზე, მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში. მანუელ ჰერერას ნამუშევარს კრიტიკოსების მხრიდან არ აქვს მაინცდამაინც დადებითი გამოხმაურება ერთი კონკრეტული მიზეზის გამო, რომელზეც ფილმის ნახვის შემდეგ აუცილებლად ვისაუბრებთ. თუმცა აქვს ბევრი სხვა დადებითი მხარე, რომელთა შორის ნამდვილად აღსანიშნავია საოპერატორო ნამუშევარი. იგრძნობა სერიოზული ნამუშევარი წარმოების დიზაინშიც. ვიზუალური თვალსაზრისით ფილმში ცენტრალური ადგილი თავისთავად ჭადრაკს უკავია და გარდა სატურნირო მატჩებისა ნაჩვენებია საჭადრაკო სეანსები, სამოყვარულო თამაშები ქუჩაში, საბალეტო წარმოდგენა საჭადრაკო კოსტიუმებითა თუ დეკორაციებით და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ფილმი შეიძლება ითქვას დახუნძლულია ლამაზი მუსიკალური ნომრებით, თუმცა სიმართლე გითხრათ, არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდი.
ახლა რაც შეეხება შინაარსს, უფრო სწორად კი ფილმის ამოსავალ წერტილს, რომელსაც ორი სიტყვით შევეხები, დანარჩენს კი თავად ნახავთ. 1925 წელი დგას, კაპაბლანკა მოქმედი მსოფლიო ჩემპიონია, თუმცა მსოფლიო ჩემპიონობისთვის მატჩში მის ოპონენტს, ემანუელ ლასკერს, ერთგვარი რევანში უკვე აღებული აქვს. 1924 წელს ნიუ-იორკში გამართულ ელიტარულ ტურნირზე მან პირველი ადგილი დაიკავა და მეორე ადგილზე გასული კაპაბლანკა მთელი ქულანახევრით ჩამოიტოვა. ამის შემდეგ უკვე წელიწადზე მეტია კაპაბლანკას ტურნირში არ მიუღია მონაწილეობა. შესაბამისად ფორმიდან ამოვარდნილია. ის მუშაობს კუბის საგარეო საქმეთა სამინისტროში დიპლომატიურ თანამდებობაზე და კონძულზე არც თუ ისე სახარბიელო პოლიტიკური ვითარებაა შექმნილი. ახლა ჩამოყალიბებული კომუნისტური პარტია ებრძვის დიქტატორ ჰერარდო მაჩადოს და არის ერთი არეულობა. ასეთ ვითარებაში მსოფლიოს ჩემპიონი და მაღალი თანამდებობის პირი ხოსე რაულ კაპაბლანკა იღებს მოწვევას ელიტარულ ტურნირში, რომელიც უნდა გაიმართოს მოსკოვში. ქალაქში, რომელიც ერთის მხრივ ამ ტურნირით მსოფლიო ჭადრაკის ეპიცენტრად იქცევა, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ქალაქი მფარველობს კუბის ოპოზიციურ პარტიას. აი ეს არის კარიერული დილემა, რომელთაც იხსნება სიუჟეტი და რომელშიც ნელ-ნელა კაპაბლანკას სასიყვარულო თავგადასავლებიც ერთვება. დრო ვნახოთ ფილმი, ჩვენების შემდეგ სტუმრებთან ერთად დავბრუნდები. ჩემი სტუმრები იქნებიან საერთაშორისო დიდოსტატი ლაშა ჯანჯღავა და ყოფილი მოჭადრაკე, პროფესორი თემურ ვეკუა. მე მათ დავუსვამ ყველა ძირითად კითხვას, რომელიც ფილმის ირგვლივ შეიძლება გაჩნდეს. დროებით გემშვიდობებით, ერთმანეთს უბრალოდ 96 წუთში შევხვდებით.